თქვენ უყურებთ ბიზნეს პარტნიორს საქართველოს პირველ არხზე და უსმენთ საქართველოს რადიოს ეთერში ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს თანადაფინანსების გრანტების პროგრამის ერთ-ერთმა გამარჯვებულმა სტარტაპმა ფაბერმა სტარტაპ გრაინდის თბილისის ფარგლებში გამართულ გამოფენაში მიიღო მონაწილეობა და პირველი ადგილიც მოიპოვა. გამარჯვებულების საერთაშორისო ჟიურიმ შეარჩია, თუმცა მანამდე ფაბერის და სხვა ქართულ უცხოელ სტარტაპებს სილიკონ ველის მენტორებმა ჩაუტარეს ტრენინგი. პირველი სამი ადგილის მფლობელები სილიკონ ველზე სტარტაპ გრაინდის მე-10 საიუბილეო კონფერენციაში მიიღებენ მონაწილეობას. ფაბერი კი დამატებით მოხდა სტარტაპ აქსელერაციის პროგრამის შესარჩევ ეტაპზე გლობალური ღონისძიებისთვის. ფაბერის დამფუძნებელი გიორგი ჩუგოშვილია დღეს ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით. მადლობა მობრძანებისთვის პირველ რიგში. მადლობა მოწვევისთვის. სუბიექტურობაში არ ჩამეთვლება იმედია და რეკლამაში არ ჩამეთვლება თუ ვიტყვი რომ ერთ-ერთი ჩემი საყვარელი აპლიკაციაა და ყოველთვის ასე აქტიურად ვიყენოს. ძალიან გიხარია. ძალიან პოპულარულია განსაკუთრებით ქალბატონებში და თქვენც როგორც ვიცი, ქალების ესეთ აქტივობებს ძალიან გაძლიერებას, ეკონომიკურ გაძლიერებას ძალიან მხარს უჭერთ და ეს ძალიან კარგია. პირველ რიგში სანამ გადავიდოდეთ იმ სიახლეებზე, რომელიც გაქვთ, რომ გვითხრათ თქვენი კომპანიის ისტორიის შესახებ, რა ისტორია აქვს, რატომ შეიქმნა, როგორ დაიბადა ეს იდეა თავიდან, რომელიც ქალბატონებს ძალიან გვიყვარს. კომპანიის იდეა დაიბადა დაახლოებით 1 წლის წინ, როდესაც მე და ჩემი პარტნიორი ანანო დოლაბერიძე სხვადასხვა საკითხებზე მუშაობდით და გადავწყვიტეთ, რომ მოგვეძებინა ტრენდები, რაც არის მიმდინარე ზოგადად მოდის ინდუსტრიაში. ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ტრენდი, რომელიც გამოიხატა, არის ტანსაცმლის გადაყიდვა. როგორც მოგეხსენებათ, ტანსაცმლის ინდუსტრია და ზოგადად მოდის ინდუსტრია არის ერთ-ერთი ყველაზე დამაბინძურებელი ინდუსტრია მსოფლიოში, ნომერი მეორე არის დაბინძურების დონით, ამიტომ ეს არის ძალიან ძლიერი ტრენდი და მსოფლიოში არის უკვე ბევრი ანალოგიური აპლიკაცია, მაგრამ უფრო განვითარებულ ქვეყნებში, მაგალითად ამერიკაში არის The Real Poshmark-ი, ევროპაში არის Depop-ი, რომელსაც მილიონობით მომხმარებელი ყავთ, მაგრამ ჩვენ რეგიონში ასეთი აპლიკაცია არ მოიპოვებოდა და შესაბამისად ეს აქტივობები იყო სოციალური ქსელების ჯგუფებში გადანაცვლებული და არ ქონდა ორგანიზებული სახე. ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ შეგვექმნა ეს აპლიკაცია, მიგვეცა ამ აქტივობისთვის ორგანიზებული სახე და რა თქმა უნდა დაგვეხვეწა ჩვენი სერვისი და სხვა დონეზე გადაგვეყვანა. კიდევ ერთი თქვენი პარტნიორი მოვიდა, დილით გაგვიძება საკმაოდ ჭირს ხოლმე და ამიტომ მესმის აბსოლუტურად გამარჯვებით. აი ქალების ეკონომიკურ გაძლიერებაზე ვამბობდით, რომ ძალიან ხელს უწყობს და ესე მოგვისწარით, იმიტომ რომ მამაკაც ამაზე არ უნდა ესაუბრა. დიახ, ანუ ეს კამპანია სადღაც 1 თვის წინ დავიწყეთ, იმიტომ რომ მივხვდით, რომ ფაბერი რეალური შესაძლებლობა არის ქალბატონებისთვის კონდეთ მათ ყოველთვიური შემოსავალი. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი დამოკიდებულია მომხმარებლის აქტივობაზე. ჩვენ ფაქტიურად ყველანაირ შესაძლებლობას ვაძლევთ, რომ მათ კონდეთ კარგი შემოსავალი. პირადად ჩემ თავზე გამოვცადე თუ რამდენად შედეგიანია ფაბერზე ნივთების გაყიდვა და ვფიქრობ, რომ ქალბატონებს, რომლებსაც თქვათ სახლის საქმეები აქვთ ან ბავშვების აღზრდით არიან დაკავებლები და ვერ იცლიან სამსახურისთვის ან სტუდენტები არიან და უბრალოდ არ აქვთ დრო რომ იმუშაონ, ვფიქრობ, რომ ფაბერი ნამდვილად არის პლატფორმა, სადაც შეუძლიათ, რომ მათ გამოიმუშაონ და კონდეთ ასე ვთქვათ ყოველდღიური თანხა და ვფიქრობ, რომ მაქსიმალურად მეტ ადამიანს უნდა მივაწყდეთ ეს ხმა, იმიტომ რომ ეს არ არის ჩვენი გადაწყვეტილება და ჩვენი სურვილი. ტენდენცია როგორია ჩართულობის? ხო, ამის თქმას ვაპირებდი ზუსტად, რომ ძალიან დიდი რაოდენობა არის სელერი ქალბატონების, რომლებიც ყოველდღურად აქტიურობენ და ჩვენ უკვე ვაპირებთ ამ მიმართულებით კიდევ უფრო გავაძლიეროთ ასე ვთქვათ ჩვენი პოზიციები და სხვანაირი შესაძლებლობები კიდევ უფრო მეტად შევთავაზოთ მათ ასე ვთქვათ უფრო მეტად გამოვხოთ და მეც ვაპირებთ ამაზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბროთ, იმიტომ რომ ჯერ იმ წარმატებაზე მინდა რომ მოგვიყვეთ, რომელიც სტარტაპ გრაინდის ფარგლებში თქვენდათ, გიორგის ვკითხავ, რას ნიშნავს ეს თქვენთვის და ზოგადად რომ ავუხსნათ მაყურებელსა და მსმენელს პირველი ადგილი ვთქვათ რაში დაიმსახურეთ? სტარტაპ გრაინდი არის საერთაშორისო კონფერენცია სტარტაპების. ის ცოტა ხნის წინ ჩატარდა სან-ფრანცისკოში, შემდეგ ჩატარდა ლონდონში. დიახ, ამაზე სხვა ჯერს წინა კვირას ყავდა სტუმრები და ჩვენ ძალიან მოხარული ვიყავით, რომ შემდეგ თბილისი შეირჩა ქალაქად, სადაც შემდეგი ლოკაცია იქნებოდა სტარტაპ გრაინდის. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი სტარტაპ კონფერენცია. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ გლობალური სტარტაპ გრაინდი თებერვალში 2020 წლის თებერვალში 11-12 თებერვალს გაიმართება სან-ფრანცისკოში. ზუსტად ამ პერიოდში მე და ანანო
ვიქნებით ასევე სან-ფრანცისკოში, იმიტომ რომ ინოვაციების სააგენტოს გრანტის ფარგლებში მოვიგეთ USA-მა დაგვიფინანსა აქსელერატორი, ასე დამაჩქარებელი პროგრამა ჩვენი სტარტაპისთვის, რომელიც ერთთვიანი იქნება და ზუსტად ამ პერიოდში ვიქნებით სან-ფრანცისკოში და ჩვენ გვექნება საშუალება, რომ სტარტაპ გრაინდ გლობალში, სადაც მსოფლიოს საუკეთესო სტარტაპები მოიყრიან თავს, კონკურენცია გაუწიოთ მათ და ვიბრძოლოთ მსოფლიოს საუკეთესო სტარტაპის სახელისთვის და რა თქმა უნდა ისევ საქართველოს გაუთქვათ სახელი და ძალიან ბევრი ინვესტორთან დავამყაროთ კონტაქტი და ვეცადოთ რომ ბევრი ინვესტიცია შემოვიტანოთ საქართველოში და ფაბერის იდეა არის ის რომ ის უნდა გახდეს გლობალური. არ უნდა იყოს მხოლოდ საქართველოზე ორიენტირებული, ჩვენ გვაქვს გაფართოების გეგმები აუცილებლად, ჯერ დავიწყებთ რეგიონში და შემდეგ უკვე შევხედოთ როგორ გტავა ბიზნესის განვითარება. რაც შეეხება თქვენი ბიზნესის განვითარებას, როგორ ფიქრობთ, სად გაქვთ გარკვეულწილად ხარვეზები და რის დახვეწას აპირებთ? მაგალითად, მე პირადად როგორც მომხმარებელი ვიტყვი, რომ საკურიერო მომსახურება რომ იყოს თქვენი კომპანიის შიგნით, ალბათ იქნებოდა უფრო ეფექტიანი, ვინაიდან სხვა კომპანიაზე გაქვთ მიბმული საკურიერო მომსახურება. ეს თუ დაიხვეწება და კიდევ რის შეცვლას გეგმავთ? კი ბატონო, ზოგადად პირველ რიგში მინდა დავიწყო იმით, რომ როცა საქმე გაქვს აპლიკაციასთან, ეს ნიშნავს მუდმივ აპლიკაციის დახვეწას, ცვლილებას და ჩვენი ყოველდღიური სამუშაო პირველ რიგში არის მუდმივად აპლიკაციის განახლებაზე მუშაობა. სანამ აქ შემოვირბენდი აპლიკაციის ახალი ვერსია დაიდო მაგალითად App Store-ში და რაც თავარია ეს ყველაფერი არ ხდება მომხმარებლის გარეშე. ანუ ჩვენ ნებისმიერ გადაწყვეტილებას ვიღებთ მას შემდეგ, რაც მომხმარებლის აზრს გავიგებთ. რა არის მათთვის პრიორიტეტი და რა სჭირდებათ ყველაზე მეტად. როგორ იგებთ ხოლმე მომხმარებელს? ჩვენ გვაქვს ძალიან ისეთი აქტიური community, ასე ვთქვათ, Facebook ჯგუფი, სადაც 5000-ზე მეტი მომხმარებელია აქტიურად ჩართული და იქ ყველანაირ ჩვენს ცვლილებებზე ვეკითხებით აზრს და ასე ვთქვათ, ვიღებთ მათგან რჩევებს. რაც შეეხება მომსახურების ხარისხზე, გეთანხმებით, გვაქვს ასე ვთქვათ, სხვა კომპანიასთან თანამშრომლობა, მაგრამ ვფიქრობთ, ამ ეტაპზე ჩვენი მთელი რესურსის დახარჯვა და ასე ვთქვათ, ყურადღების გადატანა უფრო მნიშვნელოვანია ჩვენს უშუალოდ კომპანიის ხარისხზე, იქნება ეს აპლიკაცია თუ სხვა ბრენდინგი თუ სხვა მიმართულება, ვიდრე ლოჯისტიკა და მსგავსი საკითხები. რა თქმა უნდა, სამომავლოდ ძალიან ლოგიკურია, რადგან საერთაშორისო ბაზარზე ვაპირებთ გასვლას, რომ ვიფიქროთ ჩვენსავე, ასე ვთქვათ, მიტანის სერვისზე, თუმცა ამ ეტაპზე ვფიქრობთ, რომ ამაზე მეტად პრიორიტეტული ის რიგი საკითხებია, რომელზეც უკვე ვისაუბრეთ და ამიტომ თან რაც თავარია, ეს ჩვენი მომსახურების სერვისიც ვფიქრობ, რომ თუნდაც ამ კომპანიასთან ერთად ძალიან სწრაფი და ეფექტურია, იმიტომ რომ თბილისის მასშტაბით 2 საათში მიიღო შეკვეთა უფასოდ, ვფიქრობ, არ აქვს ბევრ კომპანიას და ესეც ერთ-ერთი ჩვენი საამაყო, ასე ვთქვათ, ნაწილია. რაც შეეხება საერთაშორისო ბაზარზე გასვლას, ამ შემთხვევაში თქვენ ალბათ დაგჭირდებათ საერთაშორისო გადაზიდვების კომპონენტში ჩართვა და ასევე ბევრი დეტალია სხვა კომპანიებთან თანამშრომლობა. თუ გაქვთ რაიმე მოლაპარაკებები ან გეგმა მაინც ამ ეტაპზე, როგორ აპირებთ ამის გაკეთებას და დაახლოებით რა ვადის პერსპექტივაში შეიძლება გაკეთდეს ეს რომელს? საერთაშორისო გაფართოებას აქვს ორი მოდელი. პირველი მოდელი არის ზოგიერთი კომპანია მიმართავს ქალაქების ჭრილში გაფართოებას, რაც ნიშნავს, რომ შეიძლება დავამატოთ სხვადასხვა ქალაქები, მაგალითად, თქვათ, იქნება კიევი, იქნება ბაქო თუ ასე შემდეგ. რაც ნიშნავს, რომ უბრალოდ იქნება ქალაქის შიგნით, როგორც ახლა თბილისში არის და თბილისი ბათუმი, თქვათ, ქვეყნის შიგნით იყოს ჩაკეტილი და არ იყოს აუცილებლად საზღვრები არ გადაკვეთოს ნივთმა, მაგრამ შემდეგი ეტაპი, რა თქმა უნდა, არის ის, რომ ქართველი მომხმარებლების მიერ ატვირთული ნივთები შევთავაზოთ, თქვათ, უკრაინელ მომხმარებლებს და ასე შემდეგ. ამ კუთხით ძალიან საინტერესო შეიძლება იყოს ქართველი დიზაინერებისთვის ეს საკითხი, იმიტომ რომ მათ შეუძლიათ აქვე საქართველოში მართონ თავისი აპლიკაცია, თავისი მაღაზია და უკრაინელ მომხმარებლებს და აზერბაიჯანელ მომხმარებლებს და რეგიონის სხვა მომხმარებლებს ექნებათ საშუალება, რომ გამოიწერონ და ძალიან ეფექტურად ეს ნივთები მიიღონ, მაგრამ თავდაპირველად გეგმავთ, რომ აი ესე ქალაქებში გავფართოვდებით, როგორც ჩვენი ბევრი პარტნიორი აპლიკაცია ერჩევს ამას. და შემდეგ უკვე როდესაც გავძლიერდებით, უკვე ასე ვთქვათ, საზღვრებსაც გადავკვეთ და ვთქვათ, ხელმისაწვდომი იქნება უკრაინელი მომხმარებლისთვის ქართველების პროდუქცია და საპირისპიროთ, რა თქმა უნდა, ამიტომ რა თქმა უნდა, ამ ყველაფერზე გვაქვს სტრატეგია, ხედვა. ძალიან კარგი, სამწუხაროდ ჩვენი დრო ამოიწურა, თუმცა ფაბერის მიღწევებთან დაკავშირებით მომავალშიც აუცილებლად კიდევ ერთხელ და არაერთხელ ვისაუბრებთ ამ ეთერში. კარგია ის, რომ ქალების ეკონომიკური გაძლიერების ნიშა დაიჭირეთ, რადგან ზოგადად მსოფლიოში, არა მარტო საქართველოში, ქალების გაერთიანებები ყოველთვის უფრო ძლიერია ხოლმე, ხო? ანუ ნამდვილად, არა მარტო ეკონომიკური, ზოგადად ყველანაირი. დიდი მადლობა, ეს იყვნენ გიორგი ჩუგოშვილი და ანანო დოლაბერიძე, ფაბერის დამფუძნებლები. ამ დროისთვის სულ ეს იყო საღამოს 7-ის ნახევარზე საქართველოს პირველ აღზრდილი ბიზნეს პარტნიორი გელით. მე კი ხვალამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.